რომ 2012 წელია, დეკემბერია, საშინელი კარიშხალია და დილის 7 საათზე მაღვიძებს ზარი. და უპასუხე რა, დილის 7 საათია, 7:30 და რუსთავი ორში მუშაობ რა და იგი ესე იგი ესენი არიან ერთი თვის მოსულები რა, ხელისუფლება და რაღაცა ქალი იცი ლალი ვარ მოროშკინაო და დავხედე 7 საათი, წადი შენი მეთქი და გაუთიშე რა, ვიღაცა მაღადავებს მეთქი ვიფიქრე და მერე მირეკავს მაშველი და აუ ბატონო ლადო სასწრაფოდ უნდა ჩამოხვიდეთ შეკვეთილშიო და რა ხდება და ლალი მოროშკინას მეხიდა ეცა. და ვიფიქრე მაღადავეთ მეთქი და არა და მერე ამიხსნა და ჩავედი რა ოპერატორი წავიყვანე ჩავედი და ლალი დამხვდა მოროშკინა გაცოცოლეს ასე და სო ბოდიშ გიხდიო ნარმანიასო ისო ავანაზღაურებინო და მანქანაო და სიუჟეტი თუ არ გავიდაო ისე ვერ ანაზღაურებს რა და თურმე მშობლები ყოლია შეკვეთილში რაღაცა პატარა ქოხი მაქვო და სახლი ქონდა შეკვეთილში მშობლები ყოლია ეგ დასასვენებლად და თვითონ ქობულეთში მიდიოდა გაუვლია რა მანქანით და დიდი ალვის ხეს დაცემია მეხი მოსტარა და ამ ახალნაყიდ მანქანას ერთი კვირის ნაყიდი მანქანა იყო დაცემია ეს ალვის ხეს სიგრძეში. ანუ მე მაგ ისტორიით სიუჟეტი გამახსენდა კიდე რა ლალე მოროშკინას მეხი დაეცა და ხო და მეხი დაეცა და მეხი და.